პასი. და დაარტყა და მაკრატელა! დღევანდელ ვიდეოში მე უნდა გადავიღო ახალი თამაში, რომელსაც ქვია რემაჩი. ეს არის სრულიად ახალი თამაში ფეხბურთზე, რომელიც არის 3D სტილში გაკეთებული და ძალიან გავს ანიმე Blue Lock-ს. თამაშში შეგიძლიათ გააკეთოთ უამრავი ფინტები და გაიტანოთ ულამაზესი გოლები. აუცილებლად შეგახსენებთ, რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი, მოდი ავიდეთ 300 ლაიქზე, ან მინიმუმ 250 ლაიქზე, თუ გინდათ რომ გამოვიდეს მეორე ნაწილი ამ თამაშის. დავიწყეთ. ამ თამაშს აქვს როგორც 3-3-ზე, ასევე 4-4-ზე და ასევე 5-5-ზე რეჟიმიც, რაც იმას ნიშნავს, რომ შემიძლია რომ ვინმე იუთუბერთან ერთად ან ჩემ მეგობართან ერთად გადავიღო, თუ გინდათ დაწერეთ კომენტარებში და ამასაც გადავიღებ, ოღონდ მთავარია რომ მინიმუმ 250 ლაიქზე ავიდეთ. დავიწყეთ მეგობრებო, როგორც ხედავთ უკვე 1-2 არის ანგარიში და ბურთი ჩემია, ეგ არის, მოვტეხე ფეხი, მოდი აქ. ჰოპ! არა, ჯანდაბა! ძალიან გავს ეს თამაში ნამდვილ ფეხბურთსაც, ოღონდ განსხვავებით იმისა, ამ თამაშში არ არის არანაირი ჯარიმები, კუთხურები და ასე შემდეგ. კაი, მიდიხთ ხო? აუ, რა მეკარე ყავთ. ვაიმე, გავუშვი ხელი. ჯანდაბა, მეკარე მიასწრებს წესით. ხო, ასევე კარში ჩადგომაც შეგვიძლია და ყოველ რაუნდებთან ერთად, როდესაც გოლი გავა, შეიძლება რომ კარში ჩვენ ავღმოჩდეთ. მოდი აქ, ავახიე ბურთი. Let's go! ოპა! გთხოვ! და არა, ჯანდაბა! მოიტა ბრო ბურთი სამწუხაროდ ჩემია ავახიე. ჯანდაბა, არ უნდა მეხია. მაგრამ ეგოისტობა მთავარია, ოპა! ამახია ჩემიანო ბურთი ისევ. რეებს აკეთებ ბრო, მომეცი პასი. მაიტა. დაარტყა, ის ხომ ნამდვილი ეგოისტია. ხო, ალბათ ბევრი თქვენგანი მიხვდებოდით თუ რატო ვახსენებ ეგოისტს ასე ხშირად და 3-1 გაგვიხადეს. კარგი, როგორც ჩანს, ახლა კარში ვარ, რაც მშვენიერია. განახებთ მეკარის პერსპექტივიდანაც თამაშს მოდი პასი გავუკეთოთ. ხო, ჩვეულებრივ შეგვიძლია გადავხტეთ კონტროლს და space-ის დაჭერით და ავიღოთ ბურთები. კარგი, ჩემიანები აქ კარგ შეტევას იწყებენ. ჯანდაბა. მოდიან. მოდიან. ავიღებ. ავიღებ, ეგ არის. ბესტ მეკარე ვარ. ვაიმე, უკან დავუბრუნე ბურთი. ხო, მოდი, იმიტომ რომ ისევ ავიღო. ხო, ესე ნამდვილად არ გააკეთოთ, როგორც მე მოვიქეცი. ძმამ კარიდან კარში დაარტყა. ოპა! და გაიტანა ჩემიანმა. ხო, ასევე ძალიან ცნობილი კომბინაცია არის ერთი ამ თამაშში, რომელსაც ყველა იყენებს. ზემოთა მხარეს, როგორც იცით, აუტები და კუთხურები არ არის, ამიტომ არტყავენ კედელს და შემდეგ რიკოშეტიდან იტანენ გოლს. კარგი მეკარე, ეგ არ უნდა გექნა, უნდა გექნა. ოპა, ბურთი, ჩემია და კარიდან ცარიელია კარი. Let's go! ეს იყო ჩემი პირველი გოლი. ნახეთ, ჩემიანმა საკმაოდ კარგად აახია, მე კიდევ გამოვიყენე მომენტი და ცენტრიდან გავუშვი კარში. ახლა როგორც ჩანს, ისევ კარში მომიწევს ყოფნა. 10 ნომრით კარში თუ ვინმე გინახავთ დამიწერეთ კომენტარებში მაგ ფეხბურთელის სახელი. ოპა, როგორც ჩანს მოიპარეს ჩემიანებმა ბურთი, ჯანდაბა დაკარგეს, გთხოვ მივასწრო. ხო, ასევე კარიდან თუ გამოვედი ძალიან ცუდ მომენტში, შეიძლება კარიდან კარშიც გამიტანონ გოლი, იმიტომ რომ მინი ფეხბურთის სტილი არის თუ ვერ მიხვდით. ჯანდაბა, უნდა მივასწრო. კარგი. მოდის, მოდის შეტევაზე გაათამაშეს ტიკი-ტაკა. და ავიღე ბურთი. Let's go, დავაი, პასი გავუკეთოთ. ვაიმე, არასწორი პასი იყო ასე თუ ისე, მაგრამ მაინც დაიუფლა ჩემიანი ბურთს და გაიტანა. 4-4. სასწაული თამაში მიდის და რონალდინიოს ვეთამაშებით. კარგი მეკარე, ჯანდაბა. 4-4-ია და 50 წამი რჩება, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი გოლიც კი შეიძლება გადამწყვეტი იყოს. ჯანდაბა, რა ხდება? გეხვეწებით? არ გაგვიტანოთ, მეკარე. კაია, მშვენიერია ჩემიანი დაცვაში. მშვენიერია. მშვენიერია. დავაი, გთხოვ, გაიტანე, გაიტანე. Let's go! 5-4, ძალიან მაგარი ქამბექი დავდეთ. საკმაოდ კარგი გუნდი მყავს სხვათა შორის, აქამდე რამდენიმე მეჩი ვითამაშე და ძალიან ცუდი გუნდი მყავდა და მე ვაქერიებდი ჩემიანებს უმეტესად. კარგი, ახლა ჯობია რომ მეც გავიტანო გოლი, იმიტომ რომ ერთი გოლი არ არის საკმარისი. დამამაწონეს. და ჩემიანმა რა ბურთი მოხსნა. პასი, პასი, ბრო. დამინახე. როგორც ჩანს ის დაინახა. მომე პასი რონალდინიო. აი, რონალდინიო, არა, იმან მომცა. შენი გავუშვი ბურთი. დავაი, რონალდინიო, პასი. დაარტყა პირდაპირ, დებილი. და მოვიგეთ მეგობრებო, არა, ბოლო შეტევა აქვთ კიდე. ეგ არის. გავიმარჯვეთ მეგობრებო ჩვენ პირველივე მეჩში, მაინტერესებს MVP ვინ გახდა, იმედი მაქვს მე. მესამე ლეველამდე ცოტა მაკლია, მეხუთე ლეველზე ასევე გვეხსნება რანკედი. აი უკვე გადავედი პრინციპში მესამე ლეველზე. მატჩის MVP გახდა Sonic Cell-ი, სამწუხაროდ მე ვერ გავხდი. დაიწყო მეგობრებო ჩვენი მეორე მეჩი, შემოვედი ამჯერად 5-5-ზე რეჟიმზე, რაც უფრო საინტერესო არის. და აქ პასებსაც მიკეთებენ, როგორც ჩანს, ოღონდ ძალიან ცუდებს. კარგი, ჩემი მეკარე წესით გამოვა ამ ბურთზე. ჯანდაბ არ გაიტანოს ეხლა ამ ვიღაცამ, კაია. მოიტა ჯიგარო. მომეცი პასი. მომეცი. წინ ვიყურები რომ პასი მომცეს. ჯანდაბა პირდაპირ კარში გაუშვა. რეპს აკეთებენ ისინი, ძალიან კარგად გუნდურად მუშაობენ ჩემიანები კიდე. პასს არ მიკეთებენ, გთხოვ. გთხოვ, მე მომეცი რა. Let's go, ჩემია ეს ბურთი წესით. გთხოვ. არანაირი პასები, ეგოისტი ვარ. ჯანდაბა. გთხოვ არ გაიტანოთ, გთხოვთ. კარგია, იმედია ჩემიანი პასს მომცემს, გთხოვ. გთხოვ. ეს რა არის? ეს ცუდი პასია, მაგრამ მივასწარი ამ ბურთზე. შენი ჯანდაბა. კაია, წაართვა. გთხოვთ პასი წესიერი გამიკეთეთ. კაი, ამას მეკარე აიღებს და ჩემია წესით. მაგას არ აქვს, გთხოვ. გაუშვი. გაიტანე. ბრო, რა ნუბი ხარ? გთხოვ არა. მიდი მე სტრაიკერი ვარ, მე ქვემოთ არ ჩამოვალ, ეგოისტი ვარ. ოპა, აიღო მეკარემ. გთხოვთ პასი. დავაი, მომეცი. ეს ბურთი ჩემია წესით, მაგრამ მგონი არ არის. არა, ჩემია. Let's go! ჯანდაბა! აჰა, პასი! ვერ გავუკეთე პასი, ჯანდაბა. ოპა, რა მოვატყუე. Let's go! არა! მიდი და არ კიდე გაიტანე, გთხოვ. Let's go! დავაი, პასი გთხოვ, მეგობარო. ჯანდაბა. გაიხარე. თუ ეს ბურთი ჩემზე იყო გათვლილი ოღონდ. საკმაოდ ცუდი თამაში მიდის, იმიტომ რომ ჩემიანები პასს ვერ მიკეთებენ. კარგი, ცოტა დაცვაშიც ჩავიდეთ, ბურთის მოპოვება ჩემითაც მომიწევს როგორც ჩანს. იმიტომ რომ ბურთს პროსტა იშორებენ ჩემიანები. სერხიო რამოსი! ოპა, წავართვი ბურთი. გთხოვ გაიტანე. ბრო, გაიტანე გთხოვ. ცარიელ კარს აცილა. ბრავო, ჩემი შანსი. მაგრამ მეკარე მიასწრებს, სად ცუდ პასებს მიკეთებთ. ოკეი, ბრო, მეკარე არ ხარ ნეიმარ ჟუნიორი და მშვიდი. ბრო, ეს მეკარე მე მგონი მე კარში არ უნდა იდგეს და შეტევაში უფრო მაგარი იქნება. და ამიტომაც გამოვიდა, იმიტომ რომ თავისიანები გოლის გატანას ვერ ახერხებენ. კაი, კაი, დაიცავით, პასი. ბრო, ეხლა შანსია, უბრალოდ გუნდურად გთხოვ, გთხოვ. პასი. და დაარტყა. და მაკრატელა! Let's go! ეს იყო ჩემი საუკეთესო გოლი რაც გავიტანე. ნახეთ რა კარგი პასი გამიკეთა და რა მაგრად დავარტყი. ბრავო. არა, კარიდან კარში. დავეჭირე. კარში რო შევედი ეგ არა უშავს? ვაიმე, ისევე მათ აქვთ ბურთი. კაი, გადავრჩით, გამოვალ. ეგ არის. კაი, პასები ცოტა დასამუღამებელი მაქვს როგორც ჩანს. და მოვიგეთ მეგობრებო, მეორე მატჩიც მოვიგეთ, სადაც გავიტანე უმაგრესი მაკრატელა. დღეისათვის სულ ეს იყო, აუცილებლად შეგასწამთ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ თარხი, იმედი მაქვს მოგეწონათ. ვფიქრობ რომ ძალიან ცუდადაც არ ვითამაშე და იმედი მაქვს შემდეგ ნაწილში უფრო კარგად ვითამაშებ და შემდეგი ვიდეოს მიზანი იქნება რომ გავიტანო ჰეტრიკი. ჰეტრიკი ფეხბურთის ტერმინებით ნიშნავს სამ გოლს. ჩვენ კიდევ შევხვდებით მეგობრებო მომდევნო ვიდეოში, ნახვამდის.